სამი ცენტრი ხო არა? Ау, ბათუმში ცხოვრება დუხს ხალხო. Ჩვენ ხომ ამ ხანაზლის გავაჩერებთ სათვალსაც ზის. Tan internetine blabebia da daviçavebulia batumi. Ბავშვები დავტოვეთ სასტუმროში და მე და ჩემი ქმარი გამოვედით ახლა ბათუმის სანახავად. შენობების ფონზე ეს კოტში მოხდებოდა გამოიყურება. შეგარემონტებული რა იყოს. რაღაცა დიზაინი რა აქვს რაღაცნაირი. რაიმეების ფონზე. ეს ცოტა ისეთია. უხურდა რა გაქვს. Субтитры
მოცეკვავე შადრევნებთან მოვედით. აი აქ ახლა მიყვარს ბათუმი. ხო, იქიდან ჩავედე და აი რესტორანში მინდა შესვლინახე. იაპონური სამსახური რო სამსახური სამსახურავი სამსახური კი შევარჩიეთ. იმედია, რომ ეს გასმის და. ხო. ხო. კი, აკეთოლე. მადლობა. მინდა გიშევარჩიეთ.